მეგობრებო. ჩემთან ერთად არის გესალმებით მეგობრებო. და ხო. ხო და დღეს მადლობა ყველას 13-14 ლაიქებისთვის. 7 8 ჩვენმა ძმამ თქვა რომ გადაიღეთ თუ გინდათო. და გვაძლევს ტელეფონს ძალიან მადლობა. ახლა თქვენ ახლა თქვენ რომელიც გინდა იმდენ ლაიქს აიყვანეთ. არა აქვს მაგას მნიშვნელობა. თუ გინდა ერთ ლაიქზეც აიყვანეთ. ძალიან ხარ. ჩვენ ვიპოვეთ უკვე ეს მეგობრებო. ხო, სანამდე თქვენთან ვიქნებოდით და ასე აგრეთვე ვიპოვეთ პატარა სოფელი. ალბათ წინა ეპიზოდს თუ გაქვთ ნაყურები, გაიგებდით რომ მე მომაგვითხა პატარა სოფელში და მიპოვეთ. ამიტომ მოდი ახლა წავიდეთ. ჯერ პირველ ეპიზოდს უყურეთ და მერე მეორე ეპიზოდში ჩამოდით. ხო. და ისეც აუცილებლად დაალაიქეთ. თუ გინდათ არ დაალაიქეთ, მაგრამ ჩვენ გაგვიხარდა 8-700 ლაიქებზე ძალიან მადლობა დიდი თქვენ. აი ეს არის. და ისე და ისე და ეს ვინ? გამარჯობა, მე ვარ Nightmare Mummy. Nightmare Mummy. ეს არ არის გუშა. მე ვარ. Nightmare Mummy ჩვენ არ ვეძებთ. მე ვარ თვარის მუმი და იპოვეთ ელემენტი ძღნიერი გარმონიები. გვაქვს და შენ მოგვკლავ. ხო. როგორ მომკლავთ ერთი მოდი გაბედეთ. აა მე გოგო, რაღაცა მემართება, ჩემ იმას რაღაცა მემართება. აა ისე გავჩდით. ეს სად ვართ? ისევ ჩვენ პრინცესა სელესტია და ლუნა დაგლოცავთ. Twilight, Pinkie Pie. დღეს ხომ იცით Twilight-ი წასვლა კანტელოჩი მოდგა. დიახ, ვიცი. მადლობა ყველას, მადლობა Pinkie Pie. არ წახვიდე. მიემგზავრება ნახვამდის. არ წახვიდე, ხო არ წახვიდე. აუ დარჩეს და რა იზი? კარგი. ლუნა წერილი დაწერა დღეიდან. რჩა Twilight-ი ჩვენ ხელში. და ლუნა ვინ არის? აი ეს, ნაინ თქვენ რომ დამარცხე. რა? შენ მოდი, თხოვ, თხოვ, მე სელესტიას და ვარ. ხო და ესე რატომ გაგვიკეთე ჩვენ? არ ვიცი, მადლობა. ა პრინცესა სელესტია რატომ გვითხრა რომ მე მინდა დავამარცხოთ? აქითანა გასასვლელი. Twilight-ი დღეიდან რჩება. ახლა შეგიძლიათ იქეიფოთ. წამოდი. ესე ჩემ სახლში ვიქეიფოთ. მაგარია, რა მაგარია ფინკი წამოდი ჩემ სახლში. შენ სახლი კარგად არ ვიცი. მე ხეზე ვცხოვრობ, ხო მიცი? ხეზე, ხეზე. აუ ეს დავიღალე აგენცია უკვე თავი მებოვა. ლაბირინთი, ჩემი წიგნები. დაანგრევ ერთს და. კაი და. აი წიგნი გაქვს უკვე. აა რა კარგია. რა კარგია რომ დავში არ მინდა და იმ ქალაქში. ხო, იქ მაინც რაშობენ. ხო, მართლა რა შვები იქა. აჰა, ჩემი შენი სახლი სად არის დამავიწყდა? უკვე აქ ერთი წელი არ ყოფილა. მაგ ნუ მოდიხარ, აქ ხვიდე.